მოგესალმებით ჩემო კარგებო. მინდა რომ გავაკეთო ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება. ამ გარდაცვლილმა გვამმა, ოღონდ ისეთმა გვამმა, თან ცოცხალი როა და ხანდახან რო შეგვახსენებს თავის არსებობას. ეს მყრალი ლევან იზორიაზე მაქვს ლაპარაკი. ეს კორუმპატორი, ცნობილი საქართველოსდან რო გადამალეს. გააკეთა განცხადება, რომ თურმე ძალიან დიდი წინსვლა გაუკეთებია ჩვენ ქვეყანას ადამიანის უფლებების საკითხთან დაკავშირებით და გერმანია, სადაც ელჩად იმყოფება, რიგ კეთილდღეობებს თავაზობს საქართველოს ამის გულისთვის და რაღაცა იდიოტობებს ლაპარაკობს ეს დედამოწყნული. დღეს გერმანიის ფედერალური მთავრობის მიერ იქნა ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიღებული. ეს არის შედეგი იმისა, რომ დაღიარება იმისა, რომ საქართველოში ადამიანის უფლებები არის დაცული, საქართველოს აქვს მნიშვნელოვანი პროგრესი. ახლო მომავალში საქართველოს მოქალაქეებს ჰქონდეთ ლეგალური დასაქმების პირობები გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკაში. მალე, როგორც კი იქნება კანონპროექტი მიღებული, გაფორმდება მიგრაციის შესახებ შეთანხმება, სადაც მოხდება ცალკეული სფეროების იდენტიფიცირება და ამ სფეროებში სწორედ იქნება ჩვენი მოქალაქეებისთვის დასაქმების ლეგალური ბაზა უზრუნველყოფილი. ვიღაცას მართლა გონია, რომ ახლა ეს ასეა და უმრავლესობა ამას დაიჯერებს. მაგრამ საბოლოოდ როცა აღმოჩნდებიან ისეთ მდგომარეობაში, აგერ 90,000 კაცი რო ჩაეწერა გერმანიაში სამსახურის საძებრად, გახსოვთ ხო თქვენ? და შემდეგ წაგუზულ მდგომარეობაში მარტს რო ათხრევიებდნენ 200 კაცამდე წაყვანილს 90,000-დან, ისიც რო ასარჩევად გახდა, ვის წაიყვანენ და როგორ, კბილის ზომაც კი ამის რო გაუსინჯეს. გატეხილ ბუტკაში რო აცხოვრებდნენ, ზევიდან წვიმა რო აღრჩობდათ და ქვევიდან დამპალისოკო. დახმარებას რო ითხოვდნენ და კაციშვილი არ იყო პატრონი? ალახში, ყლაპოში, ცურავთ. თეხზე რა გვაცვი არ იკითხა? მარცხის მირთმევისგან მინიჭებული ნეტარება თუ შრომის ასეთ კაბალურ პირობებზე გადიოდა, ეს ადამიანები ალბათ ვერ წარმოიდგენდნენ. გერმანიაში სამუშაოდ წასულ მოქალაქეებს იქ ისეთი სამუშაო პირობები დახვდათ, რომ საქართველოს სანადრედი გაუხდათ. აი კადრებით სტანდარტული კომენტარით, რომელიც თავად გადაიღეს და სოციალურ ქსელშიც განათავსეს. საცხოვრებლად უარგისი კონტეინერი, მოუწესრიგებელი სველი წერტილებით, არასაკმარისი საწოლები, არა კარა და არა პირადი სივრცე და სამზარეულო, რომელიც კრიტიკას ვერ უძლებს. სოკოზევითაც არის? აი დაბლა, აი ამას უყურეთ. მანჯარას ვერ გავაღებთ, იმიტომ რომ ყავს ყველაფერი და კი ანუ აქ მოსახლეობა რო არის ზევით, ფაქტიურად ზემანოა, ის ჩვენი ტუალეტია, ჩვენი სახლი იმათი. აი ესეთი ელჩი დღეს ქართველებს გვეუბნება, რომ ძალიან მალე თურმე გერმანია სჭირდება მუშახელი და ახალ სტანოგზე შესასმელ ქართველებს იმეც აძლევს, რომ ძალიან მალე გერმანიაში ლეგალურად დასაქმდებიან. ვის გჯერათ ამ დედამოწყნულის, ამ ნაბოზვარის, რომელმაც საკუთარი ძმიდან დაწყებული, არაფერს არ ვამბობ მის ცოლზე, მის მეორე ცოლზე. ძმა, რომელიც ფაქტიურად ყველაფრის უფლება მქონდა მიცემული საქართველოში, რო დაიჭირეს ფაქტზე და წაატყნეს, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით დებილად გაასაღა, იმიტომ რომ სიტუაციიდან გამოსულიყო. როჟა, რომელსაც ჰქონდა უშიშროების საბუთი მიცემული, რომლითაც აბსოლუტურ ყველა დარღვევას გადიოდა შინაგან საქმეთა სამინისტროს წინაშე. აი მაგალითად გზაზე რო დაერღვია თქვა საავტომობილო მოძრაობა, ამოიღებდა ამ უშიშროების ბარას, ანახებდა პოლიციის თანამშრომლებს და იძულებული იყო რომ გაეშვა ოპერატიული საფუძვლის საბუთი საფუძველზე. დებილი, მოგვიანებით რომელს გაასაღა ფსიქოლოგიურ ავანტყოფად. და ის კიდე პატრულ ინსპექტორს ეუბნებოდა, შენი დედა მოვთყან, შენი იცი მე ვინ ვარ და ვინ არის ლევან იზორია? აი ეს ლევან იზორია დღეს გეუბნებათ, რომ ყველაფერი კარგად არის. მე ადამიანი, რომელიც წლებია ჯერ მსახურობდი თავდაცვის სამინისტროში და შემდეგ ამ უწყებას, როგორც
ორგანიზაციის თავმჯდომარე არასამთავრობო სექტორიდან ვაკონტროლებდი როგორც ადამიანის უფლებებს, ისე იქ მიმდინარე კორუფციას და ასე შემდეგ. თუ ჩემი გზერათ ბატონებო, ერთ სახლს, ერთადერთ სახლს კი არა, ერთ-ერთ სახლს, ლევან იზორიას ერთ-ერთ სახლს, რომელიც მან ააშენა ჯარისკაცების ოფლის ხარჯზე, ის რომ ბატინკას არყიდულობდა, ის რომ საკვებს არაწოდებდა სწორად იქედან მოპარული ფულით, რაც ააშენა ლევან იზორიამ, უბრალო სახლის ჭანჭიკი $200-დან $500-ზე მერყეობდა, რომელიც ჰქონდა ნაყიდი. მე იმ სახლზე არ ვლაპარაკობ, თავის მეორე ცოლს რო აჩუქა. ესეთი ძალიან ბევრი აქვს და მაშინ, როდესაც შეიარაღებულ ძალებში ყაზარმები იყო დამპალ მდგომარეობაში, მაშინ, როდესაც ოფიცრებს სახლები არ ჰქონდა საცხოვრებელი და ქვეყნის გადახდილი ხელფასი ოფიცერზე იმაში მიდიოდა, ნაცვლად იმისა, რომ ერჩინა ცხოვრებაში რაღაცას მოწეოდა კაცი, ქირაში მიდიოდა თბილისთან ახლოს რაღაცა სოროში რო ეცხოვრა თავის ცოლშვილით. ის ხელფასი და ის გასამრჯელო, რომელზე და სიცოცხლეს ძებდა და იზორია ამ დროს თავის შვიდოთახიან სახლს ვაკეში აქირავებდა ირანის ელჩზე. და ესეთი კაცი გამოდის დღეს გერმანიაში გაპარული, ეს ბოზიშვილი, და იქედან გვიმტკიცებს თუ რა ბედნიერი იქნება ჩვენი ცხოვრება და ჩვენი მომავალი, როდესაც ჩვენ საქართველოსდან წავალთ და გერმანიაში დავსახლდებით იმ სამსახურში, სადაც გერმანიას მუშახელის დეფიციტია. თქვენ წარმოგიდგენიათ, რამხელა შეურაცხყოფაზე არის ლაპარაკი ხალხო? კაცი ბრჭყალებში, ამას თუ კაცი ქვია, ამ ის რო არის, რა ქვია, მულტფილმის გმირი რო არის, ვინიონები თუ მინიონები, ამ მინიონს თუ ვინიონს, რომელმაც მთელი სოფელი, სამეგრელოს ერთი სოფელი მოხსნა, წამოიყვანა ეს სანდო მეგრელების ჯგუფი და დაასაქმა თავდაცვის სამინისტროს გენერალურ ინსპექციაში, იმიტომ რომ უბრალოდ ესეთი ხალხი გჭირდებოდა და ნაცვლად მაგისა მთელი შეიარაღებული ძალები და მაკონტროლებელი უწყება და ინსპექტირების სამსახური სახლში გაყარა. და წარმოგიდგენიათ, თქვენ ვინ უნდა იყოს თავდაცვის სამინისტროს მაინსპექტირებელ სამსახურებში? თქვენ იცით ეს როგორი სამსახურია? ეს არის სამსახური, სადაც უნდა ერკვეოდეს იქ მყოფი პერსონა თითეულ დეტალიზაციაში არმიის სახეობების და გვარეობების მიხედვით. ამ მაგალითად ავიაცია ყავს ხო, შეერაღებულ ძალებს ესეთი არ აყავს, დაშალეს და გადააგდეს, მაგრამ და მათ შორის იზორიას მიუძღვის სამხედრო ავიაციის განადგურებაში ძალიან დიდი წვლილი, ამაზე არ გავჩერდები. უნდა იჯდეს ინსპექტირების სამსახურში ისეთი პიროვნება, რომელსაც ესმის ავიაცია. აი სატანკო მიმართულებაა ჯავშან სატანკო, ხო, უნდა იჯდეს ისეთი პიროვნება, რომელიც ერკვევა ჯავშან სატანკო მიმართულებით და უნდა იყოს ამაში ჩახედული. არის ავტომექანიზირებული ქვედანაყოფი, ხო, ან ბატალიონი, ან უფრო დიდი შენაერთი, ხო, იმ უნდა იყოს ინსპექტორების სამსახურში ისეთი პროფესიონალი, რომელიც ამ კუთხით ერკვევა. და ასე ამან მოიყვანა იქ მისი მეგრელები, დედამოწყნულები ისინი, ვიღაცა ბაძაღუები, შმაძაღუები, ყლაძაღუები და დანიშნა იქ. და რითი იყვნენ ისიც დაკავებული არჩევნების დროს ბიძინა ივანიშვილისთვის ჯარიდან ხმები რომ მოეთუშათ რა. და ავღანეთშიც ანალოგიური, იქ ავღანეთში სხვა სახის კასტა ყავდა კიდე შექმნილი და არ დაგიდებდნენ არავის და არაფერს და რამდენი კაცი გაუმწარებიათ. და ყველაზე სამწუხარო რა არის, ისი იწვევდნენ სეპარატიზმს ქვეყანაში. თვითონ თავდაცვის სამინისტროში ქართულად ლაპარაკი არ მიდიოდა, აი როგორც ახალაიების დროს მიდიოდა იქ. ყველაფერი ისე მიდიოდა ამათ დროს. და ეს დედამოწყნული ქართულადაც ვერ ლაპარაკობს წესიერად. და დოქტორი ლევან იზორია და ეს ლევან იზორია და ეს ლევან იზორია და ლევან იზორია ასეთი და ლევან იზორიამ შექმნა მიხეილ სააკაშვილის საპატრულო პოლიციის სისტემა და ივანიშვილის გამზდელი დედა რომ მოვთყან მართლა. ეს ის ტიპი არ არის ადეიშვილის გათბობაც რო უნდა და ქართული ოცნების სისტემაში და იმას არ ამბობდა რომ მარტო სააკაშვილი იყო ცუდთურა დაანჩენი, რა ეკნად ეხლა ადეიშვილებს, კუბლაშვილებს. აი ესეთი ნაწარმია იზორი, რომელიც ჩვეულებრივ ჩადგა ბიძინა ივანიშვილის მანკიერ სამსახურში. ეს არის ლევან იზორი, ეს არის ნაძირალა, რომელმაც ვინ არ გამომიგზავნა, ჯერ რამდენს ვეომებოდი ამ ნაბიჯვარს
არ დამიტოვები არც ერთი ინსტანცია, თუ არ სადარ უწყობდი მიტინგებს. წამოწეული არ ქონდა საძინებლიდან თავი მიკროფონით რო უარდებოდი სახში ამ დედა მოტყნულს ამას. ნუ კრიმინალის გულისთვის რასაც ჩადიოდა ხო? აი ყველა მითა გავაგებიო რა ჩვენ მოვედით სამშობლოს მოღალატის ლევანი ზორიას გაქირავებულ სახთან. თუ შეიძლება დავით ერთად წავიდე. აქ ცხოვრობს ბატონი ლევან იზორია, ადამიანმა რომელმაც ფეხში შველი დატოვა ჩვენი ჯარის კაცები, რომელიც მიზანმიმართულად ანგრევს შეიარაღებულ ძალებს და თქვენ წარმოიდგინეთ ახლა ირანის ელჩზია გაქირავებული აკაურობა. საკუთარი ცოლი დაასაქმა ნავთობის და გაზის კომპანიაში, ეს კიდე ცალკე ხვრელი არის შექმნილი და რო გავიგე ეს ყველაფერი და დავიწყე ამ ყველაფერზე რეაგირების მიცემა და საჯარო სივრცის ინფორმირება, შავლეგო ტაბატაძე გამომიგზავნა გენერალი, ასე შეუძლია მისი ცოლის ფუჩურის გულისთვის გენერლები გააგზავნოს და გამოაგზავნოს. მე იმ ტაბატაძესთან არანაირი პრეტენზია არ მაქვს, არანაირი, მაგრამ უთხრეს და რაკნა მოვიდა და იზორია კადრულობდა ყველაფერს, ოღონ მისი ცოლის მუტელში არ შეთხრილიყო სამოქალაქო ყლე. აი ეგ არის რეალობა, რომ მისი ცოლი დარჩენილიყო იქ საქართველოს ნავთობისა და გაზის კომპანიაში დაცვის სამსახურის ხელმძღვანელ პირად, უსაფრთხოების სამსახურს კურირებდა იზორიას მუტელი ცოლი, ეს მეორე, რომ იქ ყოფილიყო და აეღო და მოეწველა ბიუჯეტი. მზად იყო ამის გულის. ნავთობის და გაზის კორპორაციიდან გირეკავთ, ეს იწუთით გადაგთავთ თქვენ წერილთან დაკავშირებით. დამელოდეთ ერთ ციტხალს. ალო, ზიაგისმეთ. ბატონ დავით, გამარჯობათ. მე მაინტერესებს მხოლოდ პასუხი ლანა მანდღალაძესთან დაკავშირებით. იეხ ბატონ დავით, ანუ ამის გამო არ გითხარით, უბრალოდ ნახეთ რა ხდება. ანუ ჩვენ მაქსიმუმ რა წერილსაც, ანუ ასეთ წერილებს თუ ვთქვათ პასუხს წერთ ხოლმე, პასუხი შემოიფარგლება იმით, რომ ჩვენ ასე ვგავს არ გვაქვს არანაირი ბალდებულება, რომ პასუხი გავცეთ ასეთ, ანუ ასეთი ინფორმაცია გავცეთ ხოლმე სხვადასხვა ორგანიზაციებზე. ჩვენ ვალდებულება გვაქვს მხოლოდ ასე ვთქვათ სამინისტროებთან და სახელმწიფო უწყებებთან, რომ გავცეთ პასუხი წერილებზე. მაგრამ თქვენ გესმით რა შეა საქმე? კი, როგორ არის? მე მგონი არ გესმის. კარგად მესმის. ძალიან კარგად მესმის. ბატონ დავით, ეხლა რა ხდება რომ აგიხსნათ? ანუ პირველ რიგში ის, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, წარმოვადგენთ კერძო სამართლის იურიდიულ პირს, რომ ჩვენი აქციების 100% მესაკუთრებს სახელმწიფო ფონდი. საქართველოს სახელმწიფო საპარტნიორო ფონდი, ბატონო. რომელსაც ხელმძღვანელობს ბატონი საგანელიძე. ხოსია. ხოსია. დიახ. რომელიც არის ბატონი ლევან იზორიას მეგობარი, რომელმაც ნეპოტიზმით, პროტექციით მოიყვანა მისი მეუღლე, სადაც ჩადებულია სახელმწიფოს ქონება 100%-ით და ეს ანგრევს სახელმწიფოს და მის სიძლიერეს. ამას ჩვენ ვიძიებთ. მე ჩემი მხრიდან თუ შეიძლება. და თუ შეიძლება მე მომწერეთ. იმიტომ რომ მე არ ვიცი ვინ მეგობარია და ბატონი საგანელიძე. თქვენი სახელი და გვარი დამიფიქსირეთ, ბოდიშვილი რა, მე ამას თუ საგანელიძეს გეუბნებით. არანაირი სურვილი არ მაქვს თქვენ წინააღმდეგ რამე საჯარო პროტესტი დავგზა, მაგრამ მაინტერესებს თქვენი სახელი და გვარი, ვის ვესაუბრებ? კი ბატონო, ინგა ხუციშვილი გახლავართ. იურისტი ხო? არა, კორპორატიული მართვის დეპარტამენტის უფროსი. კი ბატონო. და შემდეგ გისმენთ ქალბატონო ინგა. და რაც შეეხება ლანა მანჯგალაძეს, ანუ გეთახმებით, აღნიშნული პიროვნება არის დასახმებული ნამდვილად ჩვენთან ერთ-ერთ სტრუქტურულ ერთეულში, მაგრამ ძალიან ასე თქვა დამწყებ პოზიციაზე და არადამყარ პოზიციაზე და ამ პოზიციაზე, რა პოზიციაზე არის ლანა მანჯგალაძე დასახმებული, მისი კვალიფიკაცია შეესაბამება ნამდვილად თანამდებობას. კი, იმიტომ რომ ნამდვილად ახლა სპეციალისტის თანამდებობა ჩვენთან არის დამწყები და შესაბამისად მისი უფლება მოვალეობები არ შემოისაზღვრება. არა, ანუ არ გვაქვს რაღაცა ისეთი განსაკუთრებული მოთხოვნები, რომელსაც ვერ დააკავშირებდა ეს. აი ახლა გზავნით თქვენთან ვეტერანთა ჯგუფს, რომლებსაც აქ ძალიან მაღალი გამოცდილება, მაღალი პროფესიონალიზმი, დამსახურება, მედლები, ნაომრები არიან და თუ თქვენი კომპანიიდან ზუსტად ისეთ ფორმატში არ იქნება მიდგომა მათ მიმართ, რომლებიც გამოყარა იზორიამ, ანუ ლანა მანჯგალაძის მეუღლემ, თავდაცვის სამინისტროდან ეს მიწები. შემდეგ ასე გადაეცით თქვენს ხელმძღვანელ ბახტაძეს, რომ სრულ დემოკრატიულ გრძნობებს იგენებს საკუთარ თავზე და საკუთარ პერსონას. და შემდეგ ძალიან თქვა მართლა და მე საუბარი და მე ძალიან გწყობს, ამ მე ვარ ამ ქვეყნის
ბატონო. რიგითი ჯარისკაცი მიუხედავთ იმისა, თადარიგში ვდგევარ და ვარ ოფიცერი და სრული ინფორმაცია გადის ჩემს ხელში და ხა მე არ მინდა შეგაწუხოთ ვინ არის მისი მეუღლე, ვინ არის თვითონ, რა ხდება მაგ და ასე შემდეგ. მე თქვენ გიყურებთ როგორც ტექნიკურ პერსონალს და არაფერი მეტი. და ეს ფორმატი აუცილებლად მოხდება, ჩვენ გვაინტერესებს ოფიციალური წერილი გაზისა და ნავთობის კომპანიის და აუცილებლად რეკომენდატორი პირი, იმიტომ რომ სახეზე არის პროტექციისა და ნეპოტიზმის აშკარა მაგალითი, ის რაც თქვენ თქვით, რომ მისი გამოცდილება შეესაბამება ამას, იმას, იმას, ეს ჩემთვის არანაირად არ არის მისაღები, იმიტომ რომ ამ ქალბატონის სახელზე უამრავი ქონება ირიცხება, რასაც მისი გამოცდილებით და მისი ხელფასით ის ვერ შეიძლება. პირდაპირ გეტყვით, ეს არ არის რიგით რაღაცა შემთხვევით მოვლენა, ეს არის ტიპიური მაგალითი, ჩვენ ამას წალობთ როგორც სახელმწიფო გადაგვარების, მიკერძოების, მითვისების, ბიუჯეტის დაცვის და სახელმწიფოსთვის ძირგამომთხელ შემთხვევას. და ნებისმიერი პირი, ვინც ჩვენ ამ საქმიანობაში დაგვიმალავს საჯარო ინფორმაციას, პასუხს არ გასცემს საჯარო ინფორმაციაზე, თავს აარიდებს ამ საგამოძიებო სამოქალაქო პროცესში მონაწილეობის მიღებაზე, რა თქმა უნდა, კანონისა და ვალდებულებების შესაბამისად, ავტოდაფაზე გამოქვეყნება მისი სახელი გვარი და აუცილებლად დაიწყება სისხლის სამართლის ძიება, როდესაც ამ ქვეყანაში და ძალიან მალე დადგება სახალხო მართველობა და ძალაუფლება გადაეცემა საზოგადოებას. ამის თქმა მინდა მე მხოლოდ დაარჩენი ველოდები მე ოფიციალურ პასუხს. მადლობა. კარგი, ბატონ დავით. აი ეს წერილი გამოგზავნე. წერილს კი ბატონო გამოგიგზავნე, პრობლემა არ არის, უბრალოდ კი აი რაშინარსის საუბარიც ჰქონდა, ალბათ ასე წერილს გამოგიგზავნე. არ ვიცი მე ხა რაშინარსის საუბარს გამომიგზავნით, მე მაინტერესებს მისი რეკომენდატორი, მომწყობი პირი, მისი დასაქმების ვადები და თავისთავად ვინ მიიღო სამსახურში, ვინ გაესაუბრა, რა გამოცდილებით მიიღო და ასე შემდეგ. აბა ეს ასე ყურადღება. კი, ძალიან მესმის, ანუ ძალიან კარგად მესმის ყველაფერი თქვენ. არა, თქვენ რომ კარგად გესმოდეთ ახლა ყველაფერი, თქვენ ახლა შეხვდებოდით თქვენ ხელმძღვანელს და ეტყოდით რომ მესამე სექტორი გამოხატავს ძალიან მძიმე პოზიციებს ამასთან დაკავშირებით და ან შეხვდით, ან ესაუბრეთ, ან მიეცით ამომწურავი პასუხი, მაგრამ თქვენ როგორ გნებავთ ახლა რომ ეს ყველაფერი ჩააკიოთ რაღაცა ბიუროკრატიულ ჩარჩოებში და მოგვაწოთ გამერწუნეთ რომ ასე არ დავამთავრეთ. კი, ანუ ასე ხდება ხოლმე, მაშინ მე ალბათ უნდა გითხრათ, რომ უნდა მიმართოთ სამინისტროს და ანუ სამინისტრომ უნდა გამოითხოვოს ჩვენგან ეს ინფორმაცია, იცით რა არის, ანუ მე ძალიან კარგად მესმის, მე ვარ ჩვეულებრივი მოქალაქე და ანუ მინდა გითხრათ გარკვეულწილად გულისტკივილს ვიზიერებ, ხო, იმიტომ რომ ჩვენ ჩვეულებრივი ადამიანები ვართ ამ ქვეყანაში მოღვაწე და შესაბამისად ბევრ რაღაცაზე გული გვტკივა. უბრალოდ აი წერილს რაც შეეხება, ალბათ ესეც ვთქვათ მოკლე პასუხს გასა. ხო, არა, როგორ იქნება პრივეტი, ისეთ იქნება მაპატიეთ და ატვეთი ამ ჟარგონისთვის, იმიტომ რომ თქვენ მოგიწევთ უკვე იზორიას მიერ გაყრილი სამხედროებთან საუბარი, რომლებსაც ყავთ ოჯახის შვილები და რომლებსაც ყავთ მრავალი შვილი მათ შორის და თქვენ მოგიწევთ მათ დამსახურებებთან საუბარი. როგორ იქნება ეს უკვე მე არ ვიცი მე. ჩვენი კორპორაცია რაშუაში ახლა ამასთან შეხება. ხო, რა, აბა როგორ არ არის? დასაქმებული ყავს თავდაცვის მინისტრის წოლი ნეპოტიზმით და ანგრევიებს სახელმწიფო ბიუჯეტს და კორუფციის ფაქტია ტიპიური, ეს არის დაარჩვა სახელმწიფო ბიუჯეტის ნეპოტიზმის და პროტექციის დავლით და ეხა თუ თქვენ არ გინდათ აღიარებით ეს არის, ხო, ეგ ეხა საქართველოს სახელმწიფო მორალი და პასუხისმგებლობა ცოტა სხვანაირად არის ამ საკითხთან მიდგომაში რა. ხო, ну, მესმის, რაზეც საუბრობთ. უბრალოდ ეხა ამ გოგონას არ აქვს ის პოზიცია, რომ რაიმე ღირსი ესრულოს მის მიერ მიღებული დავალებები. არ ვიცი, ეს არის თქვენი შეხედულება. ეს არის თქვენი შეხედულება, ეს არის თქვენი შეხედულება. თქვენც ისევე მიიღეთ ეს კალბატონი მხოლოდ იმიტომ, რომ იყო ლევანი ზორიას მეუღლე. ამაში უყურებთ ჩვენ საფრთხეს და ნებისმიერი თქვენი შეფასება დანარჩენ ჩვენთვის არის მოკლებული ყველანაირ საფუძველს. უკვე ჩვენ გვაქვს მიზეზი იმისი, რომ საზოგადოებას წარუდგინოთ თქვენს მსხვერპლში მიმდინარე პროცესები. ძალიან გთხოვთ მოამზადეთ წერილი და გამოუშვით ოფიციალურად. დანარჩენს ჩვენ გადავწყვეტ რა უნდა გავაკეთოთ. პასუხს აგებს თქვენი ხელმძღვანელი პირი, ამაზე პირდაპირ თანამდებობრივად. და თუ არ აგებს, აი მე გეუბნებით თქვენ, რომ სამოქალაქო პროტესტი ამაზე ძალიან სერიოზული დავაწყოთ. სამოქალაქო სექტორში და მათ შორის თქვენი პრესამსახურის ხელმძღვანელი, რომელიც მიზან მიმართულად არიდებს საზოგადოებას თავს და არ აძლევს საზოგადოებას იმ ინფორმაციას და თუ რა ხდება მის უწყებაში, რომ დასაქმებულია თავდაცვის მინისტრის მეუღლე. ეს არის ძალიან დიდი პრობლემა დემოკრატიისთვის და დემოკრატიული წყობისთვის. მადლობთ ქალბატონო, მე თქვენთან მეტი საუბარი არ ვსურს, ძალიან ბევრი საქმე მაქვს. ხო, ვისაც ჩემი სიტყვები არ სიამოვნებს, ხო? და ის სიამოვნებს, რასაც იზორია აკეთებ და რასაც მისი ცოლი აკეთებ და რასაც იზორიას
ვიღაცა ბიძაშვილი ბაძაღუა აკეთებდა რასაც, ეს ტრაძაღუა აკეთებდა რასაც, ეს დედამოწმულები აკეთებდნენ ყველა. აი მართლა მოგიტყანთ დედის მუტელი ყველას რა, მარტო იმიტომ რომ იზორიას ჩოულებრივ ფრთახართ გამправებლები და ამ დროს მთელი საქართველო ემიგრაციაში გაიზიდა და ეს დედამოწმული კიდე წასული იმაში გერმანიის საელჩოში, იქ აგრძელებს ანტისახელმწიფოებრივ და ანტისაზოგადოებრივ მოქმედებებს და ხალხს გვეუბნება რომ გერმანიაში წაგვიყვანს გერმანიის ასაშენებლად და მუშახელის დეფიციტია იქ და ეს უნდა გვიხაროდეს ჩვენ. თქვენ ეს თუ ვინმე ამას ნებისმიერი ფორმატით გაუправებთ იზორიას და იტყვით რომ აი კი, მაგრამ ესეთი ლოგიკა მიუღებელია, ხო? აი მაინც თქვენი დედამოტყან ყველასი. იმიტომ რომ ნარატივჩიკები ხართ ქართული ოცნების. თქვენ ახლა ყველა უნდა იდგეთ ფეხზე და უნდა ყვიროდეთ განგაშის ზარებს უნდა სცემდეთ. და ამან ნაცვლად იმისა, რომ იმ გერმანიის საელჩოში იქ გადამალულიყო და გაჩერებულიყო, იქედან დაიწყო სხვადასხვა კორუფციის კეთება და ნეპოტიზმის კეთება, გომელაურის ბოზანდარა შვილი წათრია აქედან საქართველოდან და გერმანიაში საქართველოს საელჩოში დაასაქმა და იმ ნაბოზვარ გოგოს, რომელსაც აი არ მერიდება და პირდაპირ ვიღაცა შალოიანის ფალოსი გამოუღეს პირიდან, წათრიეს და დაასაქმეს გერმანიის საელჩოში, ვითომ რაღაცას წარმოადგენდეს იქ და უკვე ნახევარი მილიონი ევრო აქვს შეჭმული მის მივლინებებში, მის იქ ცხოვრებაში და მის ეგრეთ წოდებულ გერმანულ შოპინგებში. და ამ ნაბოზვარმა ვიღაცა 1000 ყლეს გადამხტარმა გომელაურის შვილმა, რომელსაც ცხა საყვარელი და ცხა პატრონი ყავს და ვიღაცა მერე იქ სიძეთ გამოუნახეს, ქართველი ერის ფული უნდა ხარჯოს ბერლინში რაღაცა შოპინგებში. და ამ დროს გაეროს მონაცემებით 300 ბავშვი წლიურად შიმშილით ყდება საქართველოში. და ეს ნორმალურია? გეკითხებით თქვენ და ვიღაცას გაშფოთებთ ის ჩემი ლოგიკა და ჩემი ისა რა ქვია სიმძაფრე სიტყვების და ესეთი სიბინძურია ეს თქვენ ამას და ის სიბინძური არ არის იქე ტრავერზე რაც ხდება, ეს ნორმალური ფაქტია? ეს ნორმალურია? მორბიან ქართველები, მორბიან. და ამაზე კიდე აუცილებლად გავაკეთებ ცალკე ბლოგს, როგორ ხდება მას ამათ გადამკიდე, როგორ ხდება უცხოეთის ქვეყნები. უამრავი სამკურნალოდ მოდის, ეუბნებიან რომ საქართველოსში მკურნალობა. უამრავი გადასარჩენად მოდის, არა, თქვენ არ ახართ საფრთხის შემცველი ქვეყანა. და ამ დროს ესენი ლატენტური ცეცხლით მთელ ერს ანადგურებენ. და უხდება ქართველს წვალება, ჯოჯოხეთის გავლა და 1000 იმის დოკუმენტის დადება, რომ დაამტკიცოს ის თუ რა თქმა უნდა სიმართლე გააჩნია. და ის ადამიანები უმრავლესობა, რომლებიც აქ მოდიან, გამოქცეულები ამათ მანკიერ პოლიტიკას. საკუთარ სამშობლოში უფლება წართმეულები ვერ გროვდებოდნენ ერთმანეთის სიტყვის დასაცავად. აქ უცხოეთში უხდებათ მონური შრომა, მონური წვალება და ღირსების საბოლო ჩაძაღლება საკუთარი ხელით, რომ ხვალინდელი დღე გაითენონ. რო ხელგაწვდილებმა მათხოვრად ჭამონ. აი ეს არის რეალობა, როდესაც განცხრომაში ცხოვრობს ლევანი ზორია და მისი ბოზანდარა ცოლი. ეს არის კაცი, რომელმაც ყველაფერზე ხელი მოაწერა, ყველაფერი იკადრა, შინაგან საქმეთა მინისტრი იყო, პირველ ცოლს რო გაშორდა და გაშორდა ისე, რომ მიდან ლიფტის კამერიდან ამოიღო ჩანაწერები, მაღალი თანამდებობის პირი იყო იქ. და ამოიღო როგორ აძლევდა მისი ცოლი სხვას ლივჩი და დაუდო მის ცოლს და უთხრა რომ წადიბიძია და ქონებაზე არ გამომიხატო პრეტენზია, თორა მაშინ ამ პროცესს მოგიგებო და აი ესე გაშორდა პირველ ცოლს და ესეთი კაცი რომელიც პირველი ცოლის ახალგაზრდა ცოლის შედარებით კაპრიზებში უშვებს სახელმწიფო ქონებას, ეს ბოზი შვილი ამის დედა მოვთყან ამისი რამეში გამოადგება ქვეყანას. ჯერ ეს გვაკლდა რომ საქართველოს ძარცვავდა და ნავთობ კომპანიას ძარცვავდა ის ბოზიშვილი, ის მისი ცოლი, მეორე ცოლი და ეხლა იქა გვაკლია მაგისმა, ეგრეთ წოდებულმა კაპრიზებმა მთელი ბერლინი იყიდოს რა. არ დაუკლიათ არაფერი, არ და არიკლებენ. აი როგორ სიმდიდრეში ცხოვრობენ, იცი? თვითონ გერმანიაში კარენოი ბერლინელი და თანამდებობის პირი, რომელიც წლებია უკვე ქონებას აგროვებს და სტაციონარულად მიუყვება თავისი ცხოვრების, როგორც კარიერული განვითარების, ისე ცხოვრების აღმშენებლობის გეგმას, ის თავის თავს იმხელა ფუფუნებას ვერ მიცემს ეს ღარიბი ქვეყნის
ელჩადმჯდომი ნაბოზვარი იზორია და მისი ცოლი როაძლევენ ეგ გერმანიაში. და ეს იცის ბევრმა, თუ ყველამ არა. მაგრამ ხმას ვერ იღებენ ამაზე. ხმას იღებენ მარტო მაშინ, როდესაც ესე გადავარდებიან ხოლმე დიდუბს სკოლში და არიან ესეთ უბსკოლში. ზოგ სოკო საკრეფატრო წაიყვანენ, ზოგ მარწყვის საკრეფატრო წაიყვანენ და ასე შემდეგ. საქართველოს საელჩოებში ხდება ძალიან ცუდი ამბები ბატონებო. და ამ ყველაფერს რა თქმა უნდა ხემძღვანელობენ ეს ნაძირლები. და ვიღაცა გამოდგება და დისკრედიტაცია არის აქ ჩვენი საელჩოების და ინსტრუმენტალიზაციას ეწევა ეს ადამიანი ბევრი თანამოქალაქის ვის ინსტრუმენტალიზაციას ვეწევი თქვენი დედაშევეცი ნახევარი საქართველო მონებად გაიხადეთ მაგ დღეს რო ჩამორბის ის არა ქვია საქართველოს პრეზიდენტი გერმანიაში და იქ ცდილობს თავისი კუდის ყავარზე დადებას მაშინ რატო არ ჩავიდა იქ იზორიას ხელში გადაგდებული ხალხი შველას რო ითხოვდა ნახევრად აყროლებული იმის რეჟიმის ბუტკებიდან საოცნებოდ წამოყვანილი გერმანიაში სამუშაოდ და ეს მარტო გერმანიას არ ეხება რა თქმა უნდა უამრავი ქვეყანა მაგრამ გერმანიას განსაკუთრებით რატომ არის ლევან იზორია კომფორტში გერმანიის რესპუბლიკაში ფედერაციულ რესპუბლიკაში იცით იმიტომ არის რომ ოდესაც თავდაცვის მინისტრად ბრძანდებოდა ეს ნაბიჭვარი ნაბოზვარი გერმანიის კონტინგენტს რის დაქვემდებარებაშიც იყო საქართველოს შეერაღებული ძალები იყო გერმანული სარდლობის დაქვემდებარებაში. ცხელწერტილებში პატრულირება იქნება ეს ოპერაციის თუ სხვადასხვა ღონისძიებების შესრულება იქნებოდა. გერმანიის მოქალაქეებს არ გზავნიდნენ. იქ მიდიოდნენ ქართველები. წმენდა იქნებოდა თუ ასე შემდეგ. მსხვერპლი ვისყავდა, იცი, გერმანიის მოქალაქეებს შორის კი არ იყო. მსხვერპლი იყო ავღანეთში, ზუსტად იმ კონტინგენტში, სადაც მათმაგიერ ამოცანას ასრულებდნენ ქართველები. როდესაც ნატოს წერ ქვეყანა საბერძნეთს სულ რაღაცა 4 და 5 კაცი ყავდა სამედიცინო ეკიპაჟი გაგზავნილი და მეტი არავინ. ამ დროს ჩვენ ჯერ ხო ვიყავით იქ რაღაცა უამრავი უზარმაზარი კონტინგენტით. და შემდეგ კიდე აი ასე ამათმაგივრად რა თქმა უნდა ვეტენებოდი ჩვენ ყველგან და იზორია ამაში ღებულობდა პირად ქულებს. რატო არ დაამუშავებს ნებისმიერი ქვეყანა ესეთ მშვენიერ სახურცე მასალას? და რატო არ გადაარჩენს მის მოქალაქეებს და თქვენ წარმოგიდგენიათ ეხლა რამხელა პასუხისმგებლობა აქვს გერმანიის თავდაცვის სამინისტროს იმ ჯარისკაცების მიმართ იმ კონტინგენტის მიმართ ვინც დაიჭრება ან ვინც დაიღუპება საერთოდ და რამხელა პასუხისმგებლობებს იყიდებს ამაზე ფედერაციული გერმანია ნებისმიერი ესეთი ბენეფიციალის მიმართ რატო აგერ რა ვართ ქართველები ამის დედასარშევეცი აგერ იზორია არ არის დავაი მიდი აი ამიტომ გრძნობს ლევან იზორია იქ კარგად თავს და ყველაფერი ამის მერე ჩემოკარგებო მისი ლეგიტიმაცია არის გამყარებული როდესაც ქართველი ერი მონობაში მყოფი ხმას ვერ იღებს და ბევრჯერ სიყვარულ დამტკიცებული ნაბოზვარი ეს იმაშובה რა ქვია გვითხრის ფესვს იქედან და ღალატობს ჩვენი მოქალაქეების ინტერესებს ეს საქმე არის სისხლის სამართლის საქმე ხარ რა თქმა უნდა ეს საქმე არის გამოსაძიებელი და ეს საქმე აუცილებლად მოვა სისხლის სამართლის პასუხისგებაში ლევან იზორიას წინააღმდეგ. ეს გარდაუვალი მომენტი ეს დროის საკითხია და თუ უნდა ვიზია გერმანელებს აგერ ვეუბნები თუ გინდა მაგათენაზე ვეტყვი გერმანულათაც არ მაქვს პრობლემა. წაიყვანონ ეს ლევან იზორია და ასაკმონ გინდა თავდაცვის სამინისტროში, ბუნდესვერში, გინდა დაასაკმონ ეკონომიკის სამინისტროში, გინდა პოლიციაში დაასაკმონ და მისცენ იმხენა ფუნება, რომ აიშენოს ბერლინის ცენტრში, იმხელა სახლი რა თბილისში აიშენა. იყიდოს იმდენი სახლები, რაც თბილისში იყიდა და კიდე სხვაგან და მიწები რო აქვს, კიდე ناقიდი უამრავი და მისი მეორე ბოზანდარაცოლის სახელზე რო აქვს გადაფორმებული და მისცენ ამხელა კორუფციის უფლება და გაუტარონ ეს ყველაფერი საკუთარი ერთი სოფლის იქ მეგრული სოფლის დასაქმება და ასაქმებიონ ბუნდესვერში სადმე და ბუნდესვერი რომელმაც სპეციალური ისიც კი შეიმუშავა, ოდესაც ფედერაციული გერმანია და ეს გაერთიანდა სპეციალური სამართველო შეიმუშავა მეხუთე სამართველო რომელიც ამ ადამიანებზე მუშაობდა ლევან იზორიას და ლევან იზორიასნაირ ასეთ ელემენტებს აღიქვამს თავისი სახელმწიფოს იმაში რა ქვია კაცო საძირკველში არასოდეს მაგრამ როდესაც სხვისი ქვეყანა და სხვისი ქვეყნის წარმომადგენელი მონა ასე ემსახურება მას ხო რა რატომაც არა ესეთ იმათ იყოს და ისე არა
ისე არ ჭირდება, გამიგე? აი ეგეთი მომენტია ჩემოკარგებო. ეხლა მე მინდა დავასრულო ამ ყველაფერზე ლაბარაკი და ლევან იზორიას პირად ქონებაზე, კორუფციაზე და ასე შემდეგ, მე კიდე გავაგრძელებ ამ ყველაფერზე ლაბარაკს. აუცილებლად გავაგრძელებ და ვიღაცამ აი ეს ნაბოზვარი, გაპარული, დამალული კორუმპატორი იქ როგორც გამერია ქარშემოქმნენოს რა. 1001 ხერო გამოანათებს მილიონივით თუ ვინიონივით, ეს დედა მოტყნული რა. და გულახდილად გეტყვით, აგერ შევეცი მაგის სუ ყველაფერს, მაგის ნათესავებს, მაგის უახლოეს მეგობრებს, მაგის კორუმპირებულ ცოლს კიდე რა, აგერ. და იმ ქონებას, რომელიც გატანილი აქვს საქართველოს მოსახლეობის ბიუჯეტიდან. ის დასაბრუნებელი ქონება აუცილებლად რა და დაბრუნდება კიდევაც. ეს აღიწერება, ყველაფერი დაითვლება. ისე არ მოხდება, როგორც თქვენ გონიათ, რომ ყველაფერს ერთხელ და სამუდამოდ შეირგებთ. თუ ვინმეს კიდე გული შექტკივათ ლევან იზორიაზე, მოგიტყანთ დედისტრაკი. აგერ გეუბნებით გულახდილად. კარგად იყავით.